ვაიმუკო შანჩქერისკენ აღოც 3 კილომეტრი აფრიკის ასეა ეს იდე ლამაზი ბამბუკების აღი ho ნახე რა ხელახი ურა ნაირი არის ეს გველებივით ლამაზი არის უფრო მისტიურია ხედებივით ძალიან ლამაზი ბამბუკების ხეივანი არის აქ გაკეთებული და ვახულდებით ჩანჩქერს ჩუდობით გადმოვედი და ამ ჩანჩქერს ეგეთი რაღაც აღწერა აქვს რომ წყალი რომელიც აცნობს მეგობრებს რა ესეთი საშიში ჩანჩქერის მონახულებებია და კიდე ერთი ამბავი არის ზოგადად აი რომ ნახულობ რა არ უნდა გააკეთო ჰავაიზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის რომ მეუბნებიან რომ არც ერთი ხო არ წაიღოს სახლში რა აი და ხო ჩვენთან მე გამიგია რომ აი მონასტერზე ავერო რომ მოსის თქვენ არ წაიღო და რაღაც ამათ ესეთი დამოკიდებულება აქვს ბუნებაზე და წმინდა არის ამას რა მოხდა და დასაფასებელია მსგავს დამოკიდებულება ბუნების მიმართ რა ყველას ახლა მოვიდი რა შეიძლება რა ანუ ამასაც გადავაბიჯე ხა არაფერი სამაყო არ არის და იქ მართლა რაღაცა მოჭაობო ელემენტი არის და ნუ აღარ გავდივარ და ესეც სიამაზე არის ეს ჩანჩქერი იმის მომიდოდა რომ ეხა ის გზა დაგედი რო არ ყოფილიყო წავიდოდი წრეზე იმ ძალიან მაგარ ხალხს რო შეხვდებოდი ვინც ეს ხილი გამასჭა რაღაცა აქაური მაღაზია თუ კაფესავით ვის ქონდა ვისაც ქონდათ აი იმიტომ რომ იმათ მომირჩიეს რომ აი აქო უეჭველი მიდიო რა შემოვიდა უკანა გზაზე აქ შემოვედი აქაც შანსი არის რომ არ შემოვიდოდი და ესეთი გემრიელ დადები და დამოხტული მივიდივარ უკან რა და ზოგადი რჩევა ჩემის იქნება თუ ვინმე მომისმეს და გაითვალისწინებს რომ როცა ერთი გზა პირდაპირ გვატანებს შოუს დაგეტილი დაგხვდება მეორე გზას ან სხვა გზას უეჭველი მეტი ენერგიით მივიღებით ღმერთი ყოველდღიურად გქვის რაღაც სამაგეროს რა რაღაც ვანუ გეშებს თუ ნიშას გამოგვიზამს რომ ყველაფერი უკეთესობისკენ არის და ყველაფერი კარგად არის მოხდა რა შეიძლება ვაფისებოთ როგორც მინდოდა მაგრამ საერთოდ არ მიგოდი აი ეს გზა უნდა გადავლახო უკან კიდე ერთი ტრეილისი გადმოვაგრძელე გზა და ანუ ესეთი ხე შეხვდა მაგრამ ეხლა ძალიან საინტერესო ვაი ამ სიგრძე ტოტი არის და როგორი უცნაური და მაგარი ბუნება და აი ეს ყველაფერი ამ ტოტთან არის შეერთებული რომ დაიჭიროს რა
და ვიცი რა ფავორისებულად ეს როგორი პროცესია, მაგრამ ძალიან ლამაზი არის ნამდვილად რა. ესეთ მაგარ ადგილას მოვიდი და ის ჩაჩქერი ჩამოდი და აი ესე უერთდება ოკეანეს. უცებ შევაჯამოთ ჰავაის ამბები, 2 ღამე 2 ადგილიან მანქანაში გავატარე, ეგეც ხორბისეული გამოცდილება არის ჩემი აზრით და არა უშავს რა. ძალიან ცუდად სამეცნიერო მართლა. საერთოდ ძვირია ზოგადად ჰავაი, მაგრამ ესე გიჟივით, იმიტომ თვალდახან ნორმალური არ არის რა. 2 ღამე რომ მანქანაში გწინავს, უარესებსაც აკეთებენ მართალია, მაგრამ ნუ საერთოდ ჯობია რომ ეგეთ რაღაცებში ფული არ დაზოგო და ისე წამოხვიდე ჰავაიზე, რომ მაგისთვის სადიკო, მაგრამ ერთი დიდი მაგრამ არის ამ შემთხვევაში რა. იდეალური მომენტები და აი რაღაცა მოხდება და ამას მე გავაკეთებ ან ესე რომ იქნები მე წავალ და ასე შემდეგ ძალიან იშვიათად დგება რა. და დრო ისე გადის და ისე მიდის ცხოვრება, რომ ეგ იდეალური მომენტი ან გვავიწყდება, ან არ დგება, ან გადაიდება, ან როცა მოვა არ ვიქნებით უკვე საჰავალოდ მზად და ასე შემდეგ რა. და მე უყურებ ესე რომ ეხა რო წამოვედი ჰავაიზე, ძალიან დიდი ალბათობა იყო რომ არ წამოსულიყავი და მართალია ჯობდა რომ ყველაფერი მენახა, მაგრამ რაც ნახე ისიც საყვარესია. და ძალიან მადლობელი ვარ მაგისთვის. თუ საჭირო იქნება კიდე ჩამოვალ ჰავაიზე. იმედია მარტო აღარ წამოვალ. მიუხედავად იმისა რომ მარტო მშვენივრად ვიყავი და იმ სხვა ადგილას მე ვნახავ რა. ეს ვერ ნახე. რა ვიცი, შეიძლება სულ სხვანაირად განვითარებული იყო ჰავაის წამოსვლა კი არა, რა ვიცი, ვერ წავსულიყავი საქართველოს გარეთ და საქმე დამეგავსულიყავი რა. და ეს ხდება ნუ არა უშავს. ძალიან მოგფილი ვარ ძალიან. არა, ეს უნდა ჩაიწეროს. ლელა. დიდი მადლობა.